პროტესტს გამოხატავდა ერთგვარ პროტესტს და კონცერტზე გამომსვლელების მისამართი ეძახდა მონას. ნუ ეს როგორც ჩანს იქ მყოფი გამგეობის თანამშრომლებისათვის მიუღებელი აღმოჩნდა, იქვე იყვნენ პოლიციის თანამშრომლები და საბედნიეროდ იცით ჟურნალისტის მიერ გადაღებული კადრები არსებობს, სადაც ნათლად ჩანს თუ რეალობაში რა მოხდა. და იმ კადრებში ნათლად ჩანს ასევე ეს ადამიანი ყოველგვარი დავით ახალკაცი ყოველგვარი რაიმე უცენზურო სიტყვების გარეშე ასაბუთებს, რომ ეს არის პროტესტი, მისი პროტესტის ესეთი ფორმაა და განმარტავს, რომ იგი ელოდება მონას. თუმცაღა ეს, რა თქმა უნდა, მათთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ამ დროს მას ეცა პოლიცია, იქვე მყოფი სამოქალაქო ფორმაში გამოწყობილი პოლიციის თანამშრომლები და წაიყვანეს თრევით. ამ წათრევის დროს, როდესაც მიათრევენ ამ კაცს, იგი პოლიციელებს მიმართავს და ეუბნება, რომ რატომ მაკავებთ, ამიხსენით რა გინდათ, რატომ მაკავებთ. და ეს ჩაუთვალეს მას პოლიციის წინააღმდეგობის გაწევად.